როგორ დაგპირდით, ვაკეთებთ უფრო დეტალურ განხილვას იმისა, თუ რა ხდება ფრონტზე. მივხვდათ იმისა, რომ თელი საინფორმაციო საშუალებების ყურადღება ახლა აა მარიოპოლის მიმართულებით არის მიქცეული და აზოსტალიდან უკრაინელი მებრძოლების ერთი ვერსიით extraction, эвакуации, ხოლო მეორე ვერსიით თყვეთ ჩაბარების თემაზე არ მიფყრობილ და ამის გარშე მოტრიალებს და რა თქმა უნდა ეს უკრაინული მხარესთვის ძალიან მნიშვნელოვანი საინფორმაციო და ასე ვთქვათ, მორალური კუთხით ძიმე მომენტია, მაგრამ რეალურად ის რაც ზეგავლენას მოახდენს ამ ომის შედეგებზე ხდება უფრო ჭრდილოეთით. გარზოდკი სევეროდონეცკის მიმართულებაზე ა სიტუაციის გასარკვევად უნდა გვესმოდეს შემდეგი. პირველი. 2014 წლის მერე 8 წლის განმავლობაში უკრაინულმა ხარემ ლუგანსკის და დონეცკის ტერიტორიაზე აწარმოა თანამედროვე უახლეს ისტორიაში ალბათ უპრეცედენტო საფોર્ટფიკაციო სამუშაოები და შექმნა გარკვეული თავდაცვის ხაზი. და თუკი ომის პერიოდში სხვა მიმართულებებზე იყო ძალიან დიდი გადაადგილებები, ანუ დაუშვათ კიევის მიმართულებით მრავალკილომეტრიანი შეტევები, მეરે უკან დახევები, იგივე მოძრაობა იყო დაუშვათ კირიმის მიმართულებაზეც ყველაზე სტაბილური იყო ზუსტად ლუგანსკის და დონეცკის ფრონტი. ახლა აქ დგონარეობა იცვლება. პაპასნაეს აღების შემდეგ რუსებს მიეცათ საშუალება დასავლეთით ვლადიმეროვკას მიმართულებით განეხორცელებინათ შეტევა, ჭრილოეთით კამიშევახას ხოლო სამხრეთით ტროიცკის მიმართულებით, ანუ კამიშევახას მიმართულება ემუქრება დონეცკის მიმართულებას Владимировка არის შეტევა ბახმუტის მიმართულებით, ხოლო Троيتსკი არის სამხრეთს მიმართულება. ანუ Папасનાს აღების შემდეგ რუსული შენაერები ყველა მიმართულებით გაიშალნენ და რა შესაძლო შედეგები შეიძლება მოყვეს ამ ყველაფერს. პირველი რაც უნდა ვიცოდეთ, ის არის რომ ზევეროდონეცკის და ლიсиჩანსკის გამაგრებული, ასე ვთქვათ, აგlomerაცია ძირითადად მaragdeba Lisichansk-Bakhmutis strasit, რომელიც ახლა დარტყმის ქვეშ აღმოჩნდა და თუ კი ვლადიმეროვკას შემდეგ მოხდება სოლიდარის აღებაც, ანუ ფაქტურად ეს მომaragebs თავારે არტერია გადაიჭრება და შესაბამისად ერთადერთი грунტის გზა დარჩება სევერსკის მიმართულებაზე, რომლითაც შესაძლებელი იქნება ამ ყოველაფრის მომaragება, ანუ ფაქტურად ალყის საფრთხე გახვდება კალენ რეალური თუკი დავაკვირდებით უფრო 파르토 სურაც დავინახავთ რომ მაგალითად უკრაინული მხარის გამაგრებული ჩენაერთები ზალატოესა და გორკოეს დასახლებებში შესაძდებელია ასევე ალყაში მოხდენ თუ მათი ძრული გაყვანა არ მოხდა რადგან ჩრდილოეთის მიმართულებით შეტევამ მათი ოპერატიული ალყის საფრთხე შექმნა შესაბამისად როგორც ამ მომენტისთვის შეგვიძლია დავასკვნათ, თუ უკრაინული მხარე არ ახდენს მნიშვნელოვანი ძალების გადმოსროლას ან ანდა სევეროდონეცკის და ლიシშანსკის ევაკუაციას, არის შანსი, რომ ის, რასაც ახლა ჩვენ ხედავთ, ბარეოპოლში აზოსტალის ქარხნიდან ტყევების ჩაბარების პროცესი შესაძლებელია და უფრო დიდ მასშტაბებში განმეორდეს უკვე აქ. რატომ არის ეს ყოველფერ მნიშვნელოვანი ომისთვის გრძელვადიან პერსპექტივაში? თუკი რუსები მართლაც მოახერხებენ იმ გარღვევის განხორციელებას, რომელსაც მე თქვენ გესაუბრეთ, მაშინ ის მრავალწლის مانძილზე აგებული საფორტიფიკაციო ხაზი, რომელიც ამ მომენტისთვის დონეცკისა და ლუგანსკის მიმართულებას აკავებს, ფაქტობრივად გამოუსადეგარი გახდება, რადგან მისი გარღვევა და შემოლა მოხერხდება ჩრდილოეთის მიმართულებიდან და ომი უკვე თვისობრივად სხვა დინამიკაში და სხვა, ასე ვთქვათ, მიმართულებაზე გადავა ამ კონკრეტულ რეგიონში.